დღეს არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. შეხვედრის მიზანი კი მათი წარმომადგენლების ინფორმირება და მათი სამოქალაქო სექტორთან თანამშრომლობის პერსპექტივების განხილვა. 21 ნოემბერს საპერსონალო მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატი ევროკავშირისა და გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისარიატის ერთობლივი პროექტის ადამიანის უფლებები ყველასათვის ფარგლებში მართავს შეხვედრებს ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ქუთაისში, ზუგდიდში და ბათუმში. ამ შეხვედრების მიზანია გავაცნოთ ადგილობრივ ორგანიზაციების წარმომადგენლებს ინსპექტორის საქმიანობა, როლი, ის მიღწევები, რაც საზედამხედველო როლი პერსონალურ მონაცემების დაცვის სფეროში. საქართველოში პერსონალურ მონაცემთა დაცვის გაძლიერება ევროკავშირისა და გაეროს ერთობლივი ინიციატივის ადამიანის უფლებები ყველასთვის ერთ-ერთი პრიორიტეტია, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოში ადამიანის უფლებების მხარდაჭერას.